ეთერშია ქრონიკა, რა საათზე სტუდიაში მუშაობას მინოთოლორ დავა განაგძობს საღამო მშვიდობის. ქართველი ჯარისკაცების ახალი წელი ავღანეთში. როგორ აღნიშნეს დღესასწაული მშვიდობის მყოფელებმა ბაგრამის საავიაციო ბაზაზე. Სპეციალურად მოწყობილი სცენა, რამდენიმე სართული, აივნები და ტერასები, რომელიც სახლს გვაგონებს. ახალი წლის ღამის განსხვავებული ფორმატის გალა კონცერტი. Virtualuri ფოიერვერკი და სახლებში დარჩენილი მოსახლეობა რთული და პრობლემებით ახსავს 2020 წლის დასრულება და ახლი შემობძანება მსოფლიო პომპეზურობის გარეშე აღნიშნა. საქართველოში ბოლო 24 საათში კორონავირუსის 1000-ზე ნაკლები ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ერთი დღე შეზღუდვების განახლებამდე 2 იანვრის შემდეგ სავაჭრო მოლები და სხვა ობიექტები ისევ დაიხურება. Განვლილი რთული წელი გამოწვევა, რომელსაც ქვეყანა დღემდე ებრძვის საზოგადოების სოლიდარობა და მომავლის იმედი. ხელისუფლების წარმომადგენლები მოსახლეობას ახალ წელს ულოცავენ. ერთმანეთზე ზრუნვა და თანადგომა, უფრო მეტი სიყვარული და მომავლის რწმენა. პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე და პრეზიდენტი აქცენტს საზოგადოების სოლიდარობაზე, ერთმანეთის თანადგომასა და დახმარების მნიშვნელობაზე აკეთებენ. ჩვენთან არს ღმერთი, ვთხოვთ უფალს მშვიდობას სიხარულსა და იმედით ვუყურებთ მომავალს. ეს კი კათოლიკოს პატრიარქის სიტყვებია, რომელმაც საზოგადოებას მიმართა და ახალი წელი მიულოცა. Იმედიანი მომავლის რწმენა და ერთმანეთის სიყვარული. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ახალი წელი უცხოეთში მცხოვრებ ქართველებსა და სრულიად საქართველოს მიულოცა. შევთხოვთ უფალს მშვიდობას, სიხარულს. ეს ცხოვრება ცვალებადია. ჩვენ იმედით უყურებთ მომავალს. ღმერთს უყვარს ადამიანი. Ადამიანის მოქმედება უნდა იყოს სათნო. ჩვენ უნდა დაეხმაროთ ერთმანეთს. კი არ უნდა დაუმძიმოთ ჯვარი. გილოცავთ ახალ წელს და ქრისტეს შობის დღესაც. იმედი არ უნდა დავხარგოთ. ჩვენთან არს ღმერთი. პანდემიასთან ბრძოლა და გამოწვევები, ეს იყო მთავარი თემა, რომელზეც საქართველოს პრეზიდენტმა საახალწლო მილოცვის დროს ისაუბრა. სალომე ზურაბიშვილმა იმ ოჯახებს მიუსამძიმრა, რომლებმაც კორონავირუსის გამო ახლობლები დაკარგეს. პრეზიდენტმა მადლობა გადაუხადა ყველა იმ სფეროს წარმომადგენელს, ვინც კორონავირუსის წინა ხაზზე იბრძოდა. ჩვენმა ჯანდაცვის სისტემამ გაუძლო იმას, რასაც ჩვენზე ძლიერმა ქვეყნებმა ვერ გაუძლეს. ამას არ ველოდით და გაგვიკვირდა კიდევაც. Ამით ჩვენ დავიმსახურეთ მსოფლიოს მხრიდან მაღალი შეფასება, რამაც განაპირობა მასშტაბური საერთაშორისო ფინანსური მხარდაჭერა. პანდემიის მართვის პროცესში ძალიან დიდი ტვირთი და პასუხისგებლობა დაეკისრა ჩვენს პოლიციას და თავდაცვის ძალებს. ერთადერთი სფერო, სადაც პანდემიამ აქტივობა ვერ შეანელა, პოლიტიკაა. მძიმე პოლიტიკური წელი ჰქონდა, თუმცა აქაც შევძელით და მივიღეთ კონსტიტუციური ცვლილებები, ახალი საარჩევნო კოდექსი. ჩავატარეთ არჩევნები, რომელიც საერთაშორისო თანამეგობრობამ შეაფასა, როგორც სამართლიანი და კონკურენტული. შედგა პარლამენტი. პანდემიამ ერთი რამ მაინც ვერ შეცვალა. ოკუპაცია და ჩვენი ტკივილი. დღეს მან კიდევ უფრო დაამძიმა ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ცხოვრები მოსახლეობის ისედაც უმძიმესი მდგომარეობა, თუმცა დაგვანახა. Თუ რამდენად აუცილებელია სამომავლოდ გამოვნახოთ სოლიდარობისა და ურთიერთდახმარების გზები, ანუ გზა ოკუპაციის დასაძლევად. Თავარი მიღწევა კი ის არის, რომ ურთულესი პირობების მიუხედავად ოკუპაციისა და მძიმე რეგიონალური კონფლიქტების, ამ პატარა ქვეყანამ შეძლო და შეინარჩუნა სტაბილურობა, მდგრადობა და სხვებსაც არაერთ გზის აჩვენა, რომ ასე მარტივად არ ნებდება. ახალი წელი საქართველოს მოსახლეობას პარლამენტის სახელით არჩილ თალაკვაძე მიულოცა. პარლამენტის თავმჯდომარის საახალწლო მილოცვა განსაკუთრებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ მოქალაქეებს მიეძღვნათ. განსაკუთრებით ვულოცავ და მადლობას უხდი ჩვენი დროის გმირებს, ექიმებს, ექთნებს, პოლიციელებს, ჯარისკაცებს და იმ პროფესიის წარმომადგენლებს, ვინც პირდაპირ იყო ჩართული პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლაში.
მათ ყველაფერი გააკეთეს სხვების სიცოცხლის გადასარჩენად. ახალ წელს ვულოცავ საზღვარგარეთ ყოფ ჩვენს თანამემამულეებს და აფხაზეთსა და სამაჩაბლოში მცხოვრებ ჩვენს დებსა და ძმებს. ერთიანი, ძლიერი საქართველო და ძლიერი საზოგადოება ჩვენი საერთო მიზანია. გასულმა წელმა გვაჩვენა, რომ პროფესიონალიზმით, ერთიანობით და სოლიდარობით შევძლებთ ყველა სირთულის დაძლევას, შევძლებთ ეკონომიკის სწრაფ აღდგენას, დემოკრატიის გაძლიერებას და უსაფრთხოების განმტკიცებას. ტრადიციული საახალწლო მილოცვით მოქალაქეებს საქართველოს პრემიერ-მინისტრმაც მიმართა მთავრობის მეთაურმა წლის მთავარ გამოწვევად პანდემია და მასთან ბრძოლა დაასახელა. გასული წელი მთელი მსოფლიოსთვის უჩვეულო და გამოწვევებით სავსე იყო. ჩვენ აღმოჩნდით ომში უხილავ მტერთან, რომელმაც გვაიძულა უარი გვეთქვა ჩვეული ცხოვრების რიტმზე. დაგვაკარგინა ძვირფასი ადამიანი. დიდ განსაცდელთან ერთად ამავე დროს 2020 წელი დიდი გადაფასებების წელიც იყო. როდესაც თითოეული ჩვენგანი დაფიქრდა ყველაზე მთავარ ღირებულებაზე, ადამიანის სიცოცხლესა და ჯანმრთელობაზე, რომლის გარეშეც არაფერს აქვს ფასი. რაც ყველაზე მთავარია, 2020 წელი იყო უპრეცედენტო სამოქალაქო პასუხისმგებლობის წელი, როდესაც სახელმწიფო და მოქალაქე ერთად დადგა გამოწვევების პირისპირ. უხილავ მტერთან ბრძოლა საკუთარი გმირები ჰყავს. ეს გმირები არიან ჯანდაცვის სფეროში მოღვაწე ადამიანები, ექიმები, ექთნები თუ სანიტრები, რომლებიც ამ წუთებშიც იბრძვიან ჩვენი მოქალაქეების გადასარჩენად. მინდა მათ მუდამ ახსოვდეთ, რომ ყველანი განსაკუთრებულად მადლიერები ვართ მათი. ეს გმირები არიან ის პოლიციელები, ჯარისკაცები, თვითმართველობების თანამშრომლები, თითოეული ის საჯარო მოხელე, რომელიც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში დაუღალავად შრომობდა, რათა უფრო უსაფრთხო გარემო შეექმნა, უბრალოდ დახმარებოდა თითოეულ ჩვენს მოქალაქეს. წელს უჩვეულო გარემოში ხვდებით ახალ წელს, არ მართავთ საზეიმო ღონისძიებებს და მოკრძალებულად მხოლოდ ვიწრო ოჯახურ წრეში აღნიშნავთ ამ ყველასთვის, განსაკუთრებით კი ბავშვებისთვის საყვარელ დღესასწაულს. დღეს სწორედ ეს არის პასუხისმგებლობა ერთმანეთის, განსაკუთრებით კი ჩვენი ხანდაზმულების წინაშე. დღეს არ არის რაიმე ნიშნით დაყოფის დრო, დღეს მთელი ქვეყანა, მათ შორის პოლიტიკური თუ სამოქალაქო საზოგადოება, ყველა ერთად უნდა ჩავდგეთ სახელმწიფოს და საქართველოს მოქალაქის სამსახურში. ამას გვავალებს ჩვენი ხალხი. ახალი წლის მისალოც მიმართვებში ყველაზე ხშირად სიტყვა პანდემიამ გაიჟღერა, თუმცა ყველა იმედს იტოვებს, რომ ახალი 2021 წელი კორონავირუსის დამარცხების და ამ რთული გამოწვევის დაძლევის წელი იქნება. პირველი ახალშობილი 12 საათსა და 6 წუთზე დაიბადა. მშობიარე ახალგაზრდა ქალი კლინიკა ბაიებში 11 საათზე შეიყვანეს და მან ვაჟი გააჩინა. ახალშობილს სანდრო დაარქვეს, ის 3 კილოგრამსა და 500 გრამს იწონის და 51 სანტიმეტრია. ამ დროისათვის დედა და ახალშობილი თავს კარგად გრძნობენ. ოცდათერთმეტში შემოვიდა განმეორებითი მშობიარე, შაქარაშვილი მარიამი, 23 საათზე და 15 წუთზე. იმშობიარა ფიზიოლოგიურად პირველში 0 საათზე და 06 წუთზე. ვაჟი მასით 3500 გრამი, სიგრძით 51 სანტიმეტრი. ამჟამად დედაც და ახალშობილიც თავს კარგად გრძნობს. და 31 დეკემბრის ჯადოსნური საღამო, რომელსაც მაყურებელი თვალს საკუთარი სახლებიდან ადევნებდა. სპეციალურად მოწყობილი სცენა, რამდენიმე სართულიანი დეკორაცია, აივნები და ტერასები, რომელმაც სახლები მოგვაგონა. განსხვავებული ფორმატის გალა კონცერტის მთავარი გზამნილი სოლიდარობით სავსე ქალაქის მოსახლეობა და ერთმანეთზე ზრუნვა იყო. გალა კონცერტის მიმდინარეობისას ახალი წელი მოსახლეობას დედაქალაქის მერმა მიულოცა. კონცერტს მაყურებელი თვალს ტელეკომპანია იმედის პირდაპირ ეთერში ადევნებდა. როგორი უცნაური წელიც ჰქონდა ჩემოია. ალბათ ზუსტად ეგეთი უცნაური იქნება ახალი წლის აღნიშვნას და სავარაუდოდ მილოცვებით. მართლაც რომ უჩვეულო იყო 2020 წლის ბოლო საღამო. სხვა წლებისგან განსხვავებით წელს ახალწლო გალა კონცერტს პირველად ხავდა მაყურებელი მხოლოდ ეკრანს მიღმა. პანდემიამ შეცვალა ყველაფერი, მათ შორის ჯადოსნური 31 დეკემბრის საღამოც. მიუხედავად ამისა, გალა კონცერტის მთავარი გზავნილი ასეთი იყო: სოლიდარობით სავსე ქალაქში, ერთმანეთი უყვართ, ზრუნავენ და სპეციალურად შექმნილი საახალწლო სცენიდან, რომლის დეკორაციებით საკუთარ სახლებს მოგაგონებდათ, აივნებიდან 100-ზე მეტმა ესტრადის ვარსკვლავმა საზეიმო განწყობა მთელ საქართველოს მაინც შეუქმნა.
Zustat tormeti saatis dadgomasta orieta zotsta ertitsli shemobzanebas ki dedakalaki grandiozuli peyervarkit shekhvda. Ახალი 2021 წელი თბილისელებს და არამხოლოდ თბილისის მაცხოვრებლებს პირველმა დედაქალაქის მერმა მიულოცა. კახაკალაძემ 2021-ში მეტი სოლიდარობა, პანდემიისგან თავისუფალი საქართველო და მშვიდობა უსურვა იმ ადამიანებს, რომლებიც COVID-19-ის შექმნილი რეალობის გამო საზეიმო კონცერტს საკუთარი სახლებიდან პირდაპირი ეთერის მეშვეობით უყურებდნენ. Მილია 2020 წელი. Წელი, რომელიც კაცობრიობის ისტორიაში დარჩება როგორც ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დართული წელი. Ჩვენ ყველას ერთად გლობალური პანდემიის წესებით მოგვიწია ცხოვრება. Უკვე გავიარეთ ახალ რეალობასთან ადაპტაციის რთული ეტაპები. Solidarobam, ექიმების თავდადებამ, საჯარო მოხელეთა ძალისხმევამ, საპატრულო პოლიციის 24-საათიანმა საქმიანობამ, თბილისის მერიის ყველა უწყების თავდაუზოგავმა შრომამ და თითეული ჩვენგანის უკეთესი მომავლის რწმენამ მოგვცა ძალა ეს მძიმე პერიოდი გადაგვეტანა. Არ დავნებებულიყავით და დღეს უკვე ყველა იმედით შევყურებთ ახალ 2021 წელს. Მთელი გულით მინდა მოგილოცოთ ჩემო საყვარელო ხალხო, შობა ახალი წელი. Გისურვოთ პირველ რიგში ჯანმრთელობა და ბედნიერება. Ჩვენ ერთად ვართ, სოლიდარულები ვართ და ჩვენ ყველა ერთად ყველა სირთულეს დავძლებთ. საქართველოს ბევრი განსაცდელი გადაულახავს და არ დაცემულა. ფერფლიდან აღდგარა და ახალი სიცოცხლე დაუწყია. Მომავალი წელი იქნება აღდგენის, განახლების და გაძლიერების წელი. Მეგობრებო, ჩვენს ერთად ყოფნას, ჩვენს მომავლისკენ სვლას ვერაფერი შეაჩერებს. Გილოცავთ დიდი სიყვარულით, დიდი ოპტიმიზმით სავსეგულით. 2021 წლის მთავარი სურვილი ერთია, როგორც საქართველოში, ასევე მთელს მსოფლიოში. კორონავირუსისგან თავისუფალი დედამიწა. Ხალხმრავლობა იყო ახალი წლის ღამის დედაქალაქის მთავარ გამზირზე ეპიდემიოლოგებისა და მთავრობის საკოორდინაციო საბჭოს მოწოდებების მიუხედავად დაეცვათ სოციალური დისტანცია საზოგადოების ერთმა ნაწილმა. Ეს რეკომენდაციები არ გაითვალისწინა. Გაუქმებული საახალწლო ღონისძიებების მიუხედავად განსაკუთრებით ბევრი ხალხი იყო რუსთაველზე პარლამენტთან აღმართულ მთავარ ნაწილის ხესთან, სადაც ახალწელს ძირითადად უცხოეთის მოქალაქეები შეხვდნენ. Ზუსტად 12 საათზე კი რუსთაველზე შეკრებილების მიერ გასროლით პიროტექნიკით დედაქალაქის მთავარ ნაწილის ხეს ცეცხლი გაუჩნდა. Თუმცა მისი ჩაქრობა მალევე მოხერხდა. ინციდენტის შედეგად ნაძვის ხის საახალწლო განათება გაითიშა. ეპიდემიოლოგების საახალწლო დღესასწაულების გამო მოსახლეობას კვლავ მკაცრად აფრთხილებენ და ამბობენ, რომ დღესასწაულების შემდეგ შესაძლოა ინფიცირების შემთხვევები გახშირდეს. ამის გამო მათი თქმით, საზოგადოებამ მეტი პასუხისმგებლობა და სიფრთხილე უნდა გამოიჩინოს. პირბადე და დისტანციის დაცვა კვლავ მთავარ რეკომენდაციად რჩება. ცნობისათვის მთავრობამ დაწესებულ შეზღუდვებთან დაკავშირებით საახალწლო გამონაკლისი დაუშვა. მხოლოდ წუხელ ახალი წლის ღამეს გადაადგილება როგორც ქვეითად, ისე ავტომობილებით დასაშვები იყო. დღეიდან კი შეზღუდვა ისევ ძალაშია და საღამოს 21 საათიდან დილის 5 საათამდე გადაადგილება კვლავ აიკრძალება. ძალიან კარგი იყო და ძალიან მომეწონა, ძალიან კარგად გავერთეთ. არანაირ საფრთხეს არ უხედავ, დისტანცია არის, ყველა აკონტროლებს. დისტანციას ვიცავთ, ანუ ნიღბებითაც ვართ შეიარაღებული. საფრთხეს ვერ ვხედავთ, იმიტომ რომ დაცული ვარ და ისე რაც უნდა მოხდეს, მაინც მოხდება და მაინც მხიარული დღეა და ერთად მაინც ხალხი ერთმანეთში ვერჩი ვიყოთ. ახალი წელი ქართველმა მშვიდობის მყოფელებმა ავღანეთში ბაგრამის აავიაციო ბაზაზე აღნიშნეს. საქართველოს თავდაცვის ძალების პირველი ქვეითი ბრიგადის მეწამეტე ბატალიონის მეთაურმა ვიცეპოლკოვნიკმა ვლადიმერ ნათენაძემ, ბატალიონის კაპელანმა მამა იოანე გელაშვილმა და მართველმა რგოლმა პირად შემადგენლობას ახალი წლის დადგომა მიულოცეს. ბატალიონის მეთაურმა სამხედრო მოსამსახურეების გაწეული სამსახურისათვის მადლობა გადაუხადა და სამშობლოში მშვიდობით დაბრუნებაც უსურვა. Oh, my God.
ბაზა ბაგრამზე მე-13 ბატალიონის ჯარისკაცებს მიულოცეთ ახალი წელი, რომლებიც შორსარიან თავიანთი ოჯახებიდან, ასევე მათ ოჯახებს ულოცავთ დამდეგ ახალ წელს. ჯარისკაცებს მოუხადეთ მადლობა სამსახურისთვის და უსურვოთ მათ სამშობლოში მშვიდობით დაბრუნება. ულოცავ სრულია საქართველოს, ულოცავ ყველა ჯარისკაცს, ასევე მიულოცავ ყველა მათ ოჯახებს. უსურვებ მშვიდობას, ჯანმრთელობას და მშვიდობიანად დაბრუნებული იყვნენ ისინი თავთავიანთ ოჯახებში. მინდა მადლობა გადავუხადო ქართულ ჯარს იმისთვის, რაც ამ წელს მოახერხა და იყო სადარაჯოზე შიგნით ქვეყანაში, სადაც საჭირო იყო ამ ძალების მობილიზება. ამ სიტყვებით მიულოცა თავდაცვის ძალებს ახალი წელი საქართველოს პრეზიდენტმა, საქართველოს თავდაცვის ძალების უმაღლესმა მთავარსარდალმა სალომე ზურაბიშვილმა. მინდა მადლობა გითხრათ იმისათვის, რასაც თქვენ დღეს აკეთებთ საზღვრებს გარეთ ჩვენ საერთაშორისო მისიებში. ამისათვის მთელი საზოგადოება ჩემი სახელით მადლობას გიხდით. გისურვებთ, რომ ეს წელი თქვენთვის ბედნიერი იყოს, განაცხადა საქართველოს პრეზიდენტმა. ჩემთვის დიდი პატივია, რომ დღეს მეძლება საშუალება, რომ კიდევ ერთხელ მოგილოცოთ დამდეგი შობა ახალ წელი, გისურვოთ თქვენს ოჯახებს პირველ რიგში ჯანმრთელობა, გამძლეობა, წარმატება. ეს წელი ყველასთვის და თქვენ ოჯახებისთვის დარწმუნებული ვარ, როგორც მთლიანად საქართველოს ოჯახებისთვის, იყო საკმაოდ მძიმე, საკმაოდ რთული, მაგრამ გადავიტანეთ ეს წელი. იწყება 2021 წელი, რომელიც დარწმუნებული ვარ იქნება ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი სამშობლოსთვის წარმატებული წელი. ჩვენ დავძლევთ არამხოლოდ პანდემიას, დავძლევთ მის შედეგებს და მივახწევთ იმას, რომ შევინარჩუნოთ ის, რაც იყო ამ ქვეყნის მთავარი მიღწევა, რომ ჩვენ ვართ რეგიონში სტაბილურობის ერთ-ერთი კუნძული, ჩვენ ვართ მშვიდობის კუნძული და ეს არის თქვენი დამსახურება. მე მინდა მადლობა გითხრათ ქართულ ჯარს იმისთვის, რაც ამ წელს მოახერხა და იყო სადარაჯოზე შიგნით ქვეყანაში, სადაც საჭირო იყო მობილიზება ამ ძალების. მადლობა გითხრათ იმისთვის, რასაც თქვენ დღეს აკეთებთ საზღვარგარეთ ჩვენ საერთაშორისო მისიებში. ამისათვის მთელი საზოგადოება ჩემი სახელით მადლობას გეუბნებათ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რამე თუ თქვენს მეშვეობით აფასებენ თუ რა არის ქართველის მამაცობა, ქართველის ყოველთვის და მუდამ მზადყოფნა იმისთვის, რომ დაცული იყოს არამხოლოდ თავისი ქვეყანა, თავისი ტერიტორია, არამედ მსოფლიო მშვიდობა. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი გავითარების მინისტრი ნათია თურნავაკი ახალ წელს საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის ეროვნულ სადისპეჩერო ცენტრში შეხვდა და ღამის ცვლაში მომუშავე თანამშრომლებს ახალი წელი პირადად მიულოცა. სრულიად საქართველოს ვულოცავ ახალ 2021 წელს. მინდა გისურვოთ ბედნიერება, წარმატება, ჯანმრთელობა, განსაკუთრებით კი მათ, ვინც ახალ წელს სამსახურეობრივ მოვალეობას ასრულებს, განაცხადა მინისტრმა. ულოცავ სრულიად საქართველოს ახალ 2021 წელს, რომელიც იქნება ბევრად უკეთესი, ვიდრე წასული 2020 წელი. ულოცავ საქართველოს ამ ახალ წელს აქედან, საქართველოს ელექტროსისტემის მთავარი სადისპეჩეროდან, სადაც ჩქეფს ჩვენი ენერგეტიკული გული, საიდანაც იმართება ყველა ჩვენი ენერგეტიკული ხაზი, ელექტროსადგური და აქედან არის უზრუნველყოფილი ჩვენი მოსახლეობის, ჩვენი ოჯახების უწყვეტი ენერგომომარაგება. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ უსაფრთხოდ, საიმედოდ ყველა ოჯახი იყოს ელექტროენერგიით მომარაგებული და იმისთვის, რომ ეს ელექტროენერგია ხელმისაწვდომი იყოს მიუხედავად ყველა ცვლილებისა ტარიფში. ახალი წლის დადგომა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ტრადიციულისაგან განსხვავებით უჩვეულო გარემოში აღინიშნა. მართალია, ზოგ ქვეყანაში მასშტაბურ ფოიერვერკზე უარი არ უთქვამთ, თუმცა ბევრგან სრული შეზღუდვების გამო მასობრივი შეკრება აკრძალული იყო. ხალხმრავლობა კორონავირუსული პანდემიის მიუხედავად ერთეულ ქვეყნებში მაინც დაუშვეს. ტონგა, სამოასა და აღდგომის კუნძულების შემდეგ პირველები ახალ წელს ახალ ზელანდიასა და ავსტრალიაში შეხვდნენ. თუ სიდნეიში ფეიერვერკებს თვალი მოსახლეობა მხოლოდ ტელევიზიითა და ინტერნეტით მიადევნა, ოკლენდში ნებადართული იყო შეკრებაც. კორონავირუსული პანდემიისა და ჩაკეტილი საზღვრების მიუხედავად ხალხმრავლობაზე შეზღუდვა არ ყოფილა ვიეტნამშიც, სადაც ათასობით ადამიანი შეიკრიბა ჰანოის ცენტრში და ფეიერვერკით აღნიშნეს 2021 წლის დადგომა. ახალი წელი დადგა და მინდა ვუსურვო მსოფლიოს ვირუსის დამარცხება.
Pandemiam saakhalzlo ganzqoba gadapara Yaponiashi, sadats traditsiouli mimartvit gaamkhneva Yaponeli khalkhi imperatorma. Gazul წელს ჩვენთვის უცნობი ვირუსის მასშტაბურად გავრცელების გამო სხვადასხვა სირთულეებისა და გამოწვევების წინაშე აღმოჩნდით. მომავლის მტკიცე იმედით მჯერა, რომ ადამიანები შეძლებენ მშვიდ ცხოვრებას და უბრუნდნენ უახლოეს მომავალში. გულით გისურვებთ, თითოეულმა შევძლოთ ამ ურთულეს დროს ერთმანეთის მხარდაჭერა და დახმარება. ფეიერვერკითა და ზოგგან გამონაკლისის სახით დაშვებული ხალხმრავლობით აღნიშნეს ახალი წლის დადგომა ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებში, არაბეთის გაერთიანებულ საემიროებში, იორდანიასა და ისრაელში დღესასწაულმა ხალხმრავლობის გარეშე ჩაიარა. მაგრამ ვირტუალურად ფეიერვერკისთვის თვალის მიდევნება მაინც შესაძლებელი იყო. რაც შეეხება ლიბანსა და ერაყს, ტრადიციულ აღნიშნაზე უარი მაინც არ უთქვამთ და დღესასწაული ცეკვითა და სიმღერით აღნიშნეს. Როგორც ხედავთ, ჩვეულებრივ ტურისტებით სავსე ქალაქი არ გვაქვს. კორონავირუსის პანდემიის გამო ხედავთ რა ვითარებაა. იმედი მაქვს, ამ წელს პანდემია დასრულდება და ისევ ბევრი დაბრუნდება წმინდა მიწაზე. პომპეზურობისა და ქუჩებში ხალხის გარეშე, მხოლოდ აქა-იქ შუშხუნებით აღინიშნა ახალი წელი სტამბოლში. Სიჩუმეში ფეიერვერკით შეხვდნენ ახალწელს საბერძნეთში, სადაც სხვადასხვა ფერად ცა აკროპოლისის თავზე განათდა. ქვეყანაში მასშტაბური შეზღუდვები ნოემბრიდან მოქმედებს, რომელიც ღამით კომენდანტის საათსა და პროვინციებს შორის მიმოსვლის აკრძალვასაც ითვალისწინებს. Სიჩუმე და სიხალვათე იყო პარიზის ქუჩებშიც, სადაც საახალწლო განწყობა მხოლოდ ქუჩის განათებებით იგრძნობოდა. Აკრძალვის მიუხედავად გერმანიის დედაქალაქის საღამით რამდენიმე შუშხუნის გასროლით მაინც განათდა. შინ დარჩენილმა ბერლინელებმა ფეიერვერკების მოწყობა მხოლოდ საკუთარ აივნებზე მოახერხეს. Მოკრძალებულად და გარკვეული შეზღუდვების ფონზე დაკეტილი წითელი მოედნის პირობებში, მაგრამ მაინც მასშტაბური ფეიერვერკით აღნიშნეს 2021 წლის დადგომა რუსეთის დედაქალაქში. Განსხვავებული იყო წელს საახალწლო ორომდრიალი რიო-დე-ჟანეიროს სახელგანთქმულ სანაპიროზე, სადაც როგორც წესი ახალწელს აურაცხელი რაოდენობით ადამიანი იყრის ხოლმე თავს. წელს ბრაზილიელთა მხოლოდ მცირე ნაწილმა მისცა თავისუფლება კოპაკაბანაზე გასულიყო. Ისევ აქ ვართ პანდემიის მიუხედავად და მინდა 2021 წლის დადგომის სიხარული გაგიზიაროთ. გისურვებთ, რომ ეს წელი ბევრად უკეთესი იყოს, გილოცავთ ყველას. Традициас არ უღალატეს, მაგრამ მაინც განსხვავებულ პირობებში აღინიშნა ბროლის ბურთის დაშვებით ახალი წელი ნიუ-იორკში. ბარიერებით შემოსაზღულ ტაიმს სკვერზე ყოფნა ნებადართული იყო მხოლოდ სტუმრებისთვის, რომლებიც საგანგებოდ მიიწვიეს ამ ღონისძიებაზე. მათ შორის იყვნენ ექიმები და ექთნები, რომლებიც ცხადია სოციალურ დისტანციასაც იცავდნენ და პირბადეებითაც იყვნენ აღჭურვილნი. Როგორია საქართველოში ბოლო 24 საათის COVID სტატისტიკა? ქვეყანაში ბოლო დღეღამეში კორონავირუსის 980 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, 3265 პაციენტი კი გამოჯამრთელდა. მიუხედავად ამისა, 2 იანვრის შემდეგ სავაჭრო მოლები და სხვა ობიექტები ისევ დაიხურება. შეზღუდვების განახლებამდე ზუსტად ერთი დღე რჩება და წესებული შეზღუდვების ფონზე COVID სტატისტიკაში სტაბილიზების ტენდენციის ფონზე ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლები მაინც ვარაუდობენ, რომ შესაძლოა იანვრის მეორე ნახევარში ინფიცირებულთა რაოდენობა გაიზარდოს ამის მიზეზად კი სპეციალისტები ახალი წლის დღეებში მიმოსვლის გააქტიურებას ასახელებენ. Შეზღუდვების განახლებამდე ზუსტად ერთი დღით ადრე მოლები და სავაჭრო ობიექტები მომხმარებლების ნაკლებობას ისევ არ განიცდის. 2021 წლის პირველ დღეს მაღაზიებთან ისევ მომხმარებლების რიგები დგას, თუმცა რეგულაციებისა და დისტანციის დაცვით. COVID-19 ახალი წლის მიუხედავად კვლავ ჩვენი რეალობაა. შესაბამისად, ვირუსის სამართავად 2 იანვრის შემდეგ ეს სავაჭრო ობიექტები ისევ დაიხურება. რაღაც შეზღუდვები უნდა დარჩეს, მაგრამ რაღაც რეგულაციებიც უნდა დავიცვათ. პანდემიის პირობებში რეგულაციებს მე თვითონ რა თქმა უნდა ვიცავ. ამ პირობების გამო მიწევს მომარაგება, რომ რაღაც პერიოდი თუ რეგულაციები გაგრძელდება, ისევ ვიყო რა შევინახო, ასე ვთქვათ, ჩემი წასაცმელი. პანდემიის წესებს რა თქმა უნდა ვიცავთ, ახლა უბრალოდ ფიქრობ, რომ ან საერთოდ არ უნდა გაღებულიყო, ან საერთოდ არ უნდა დაკეტილიყო. ანუ ეს ერთკვირიანი გახება და მე მთლიანი ლოკდაუნი ძალიან არასწორად მიმეჩნია. დაცვა მეჭება, რომ ბოლომდე ყველამ დაიცვას ეს რეგულაცია. შეიძლება მაინც გავრცელდეს. თუ პანდემია გაძლიერდება და ანუ დღეში 5000 ინფიცირებული იქნება, მაშინ უნდა დაიკეტოს. მიუხედავად იმისა, რომ ახალი წლის ღამე გამონაკლისი იყო, დღეს 21 საათიდან როგორც საავტომობილო, ასევე ფეხით გადაადგილება ისევ შეიზღუდება. რეგულაციების დამრღვევებს კი 2000 ლარიანი ჯარიმის გადახდა მოუწევთ. მიუხედავად იმისა, რომ დაწესებული შეზღუდვების ფონზე COVID სტატისტიკაში სტაბილიზების ტენდენცია შეინიშნება, ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლები შიშობენ, რომ შესაძლოა იანვრის მეორე ნახევარში ინფიცირებულთა რაოდენობა გაიზარდოს. ამას კი საახალწლო დღეებში მიმოსვლის გააქტიურებას უკავშირებენ.
სევერისკის მატარებელია საახალწლო დღეებში სტუმრიანობა, თუმცა აქაც იმედი მაქვს, რომ ფრთხილად მოვეკიდებით ამ ამბავს და ესეც არ გამოიწვევს შემთხვევების მატებას. იმედი გვაქვს, რომ იანვრის ბოლოსთვის შემთხვევების რაოდენობა უკვე უნდა სტაბილურად იყოს 1000-ზე ნაკლები ქვეყნის მასშტაბით და შემდგომი კლება გაგრძელდეს უკვე წერტილოვანი და მეტად აქტიური მართვის ფონზე. Მას შემდეგ, რაც COVID სტატისტიკაში ინფიცირებულთა მაჩვენებელმა მკვეთრად იკლო სამედიცინო დაწესებულებების დატვირთვა შემცირდა. ჯანდაცვის სექტორში საწოლფონდი სრულ მზადყოფნაშია. ქვეყნის მასშტაბით იმ ადამიანების რიცხვი კი, რომლებსაც COVID-19-ის კლინიკური მიმდინარეობა მძიმედ აქვთ გამოხატული, 1000 საჭარბებს. დაითქვას, რომ ჩვენ ჯანდაცვის სისტემამ გაუძლო ყველაზე მაღალ ავადობის მაჩვენებლებს მსოფლიოში. Рамац бევრი ძალიან განვითარებული ქვეყნის სამედიცინო სისტემები კოლაფსის პირაშე და წინაშე დააყენა, ჩვენ დაუძერით. სამთავრობო გეგმის მიხედვით COVID პანდემიასთან დაკავშირებით ამოქმედებული შეზღუდვები და რეგულაციები 1 თებერვლამდე გაგრძელდება. შემდეგი სამოქმედო გეგმა კი ეპიდვითარების გათვალისწინებით გაიწერება. სოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა ჯამური რაოდენობა ბოლო მონაცემებით 84 მილიონს უახლოვდება. გარდაცვლილია 1.820.000-ზე მეტი ადამიანი, ხოლო 60 მილიონამდე პაციენტი განიკურნა. მიხედავთ იმისა, რომ COVID სტატისტიკაში ინფიცირებულთა რეგისტრირებული რაოდენობით ლიდერი ისევ შეერთებული შტატებია, ინფიცირების რეკორდული მაჩვენებლების გამო დიდ ბრიტანეთში დროებითი ჰოსპიტლების ამოქმედება გახდა საჭირო. ქვეყანაში უკვე მესამე დღეა ზედიზედ ყოველდღიურად ინფიცირების 50.000-ზე მეტი შემთხვევა დასტურდება. ასეთი მაჩვენებლები დიდ ბრიტანეთს პანდემიის დაწყების დღიდან არ ჰქონია. გაჭიანურებული ბრექსიტი დასრულდა 2021 წლის 1 იანვრიდან. დიდი ბრიტანეთი ევროკავშირის წევრი ქვეყანა აღარ არის. ევროკლუბის 47-წლიანი წევრობის ისტორიის დასასრული ლონდონში ბიგ ბენის საათის რეკვით აღინიშნა. ახალი თავისუფლების მოპოვება თანამოქალაქეებს პრემიერ-მინისტრმა მიულოცა. ევროკავშირთან სავაჭრო საკითხებზე შეთანხმება ბოლო წუთებში მოხერხდა, ისევე როგორც გიბრალტარის გადაკვეთის პირობებზე მოლაპარაკება, სადაც ბრექსიტის შემდეგაც იმოქმედებს ევროკავშირის ზოგიერთი ნორმა, მაგალითად შენგენის შეთანხმება. ევროკავშირიდან გასულა ბრიუსელში მყოფმა ბრიტანელებმა ანთებული სანთლების აქციით აღნიშნეს. Ეს მთავარი გამოშვება ამით დასრულებულია. Მე ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.